RTS-ის გადაწყვეტილებები ყოველდღიურად ეხმარებიან ასობით ათას კომპანიას ბიზნესის პროცესების ორგანიზებაში. ERP კომპაქტი შექმნილია იმისთვის, რომ შეამსუბუქოს ოპერაციების აღრიცხვა და მეწარმეს მისცეს ოპერატიული ინფორმაცია საკუთარი ბიზნესის მდგომარეობასა და განვითარების შესახებ. ის საშუალებას იძლევა მოხერხებულად გაფორმდეს სავაჭრო, სასაწყობე და საწარმოო აღრიცხვის, აგრეთვე ფულადის სახსრების მოძრაობის პრაქტიკულად ყველა დოკუმენტი. ჩვენ სპეციალურად თქვენთვის ჩავდეთ პროგრამაში ყველაფერი, რაც ხელს უწყობს მცირე და საშუალო ბიზნესის ყოველდღიური მუშაობის გაუმჯობესებას. Ამ პროგრამის დახმარებით შესაძლებელია სრული სასაწყობე აღრიცხვა RSG-თან სინქრონიზაციით, საცალო და საბითუმო ვაჭრობის ოპერაციების ავტომატიზაცია, სალარო აპარატის შტრიხკოდ სკანერებისა და სმარტფონების მიერთებით. Წარმოების და დისტრიბუციის მართვა, მუშაობა კლიენტების ბაზებზე და ანგარიშ წორებების კონტროლი, ინტერნეტ მაღაზიებთან სინქრონიზაცია, თანამშრომლებისთვის დავალებების მიცემა და მათი შესრულების კონტროლი, კომპანიის შემოსავლის, გასავლის და მოგების ანალიზი. Programma არ არის გადატვირთული ზედმეტი ფუნქციონალით. ასაწყობი პარამეტრების პანელით შესაძლებელია სისტემის ვიზუალის კომპანიაზე მორგება. ეს უზრუნველყოფს პროგრამის დანერგვის სიმარტივეს და მასთან მუშაობის მოხერხებულობას. ERP კომპაქტი შესაძლებელია დაყენდეს როგორც თქვენს პერსონალურ კომპიუტერზე ან პლანშეტზე, ასევე cloud service-ზე ინტერნეტ კავშირის მეშვეობით. ERP კომპაქტი. მოსახერხებელი პროგრამა, რომელიც შექმნილია სპეციალურად თქვენი კომპანიისთვის.